მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, კვლავ ხვდებით ერთმანეთს ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი ტარო რაიდერ-ვეითი ასეთ თემაზე. რა დღეები წავიდა და რა დღეები მოდის თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ აბა. რა დღეები წავიდა? აი აქეთკენ გავაკეთოთ ესეთი წარსულის დღეები. Წარსულის დღეები ვნახოთ აბა რა დღეები წავიდა თქვენ ცხოვრებაში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ ახლა. ეს წარსულის დღეები. Შემდეგ მოდით ვნახოთ ახლა აწყოს დღეები. Რა პერიოდს გადიხართ ახლა თქვენი ახლანდელი დღეები? 4-4 არკანს ამოვიღებ. 4-4 და 4 იქ. Და მომავლის დღეები ვნახოთ. Მომავლის დღეები, აი ასე. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტარო საჯარო გაშლები, ჩემო კარგებო. Ესე იგი, წარსულის დღეები, ნახოთ, რა დღეები მიდის. Უფრო სწორად, რა დღეები წავიდა, რა დღეები არის და რა დღეები მოდის. ნახოთ, აბა ერთი, რა დღეები წავიდა თქვენ ცხოვრებაში. Რა კარგია რომ ეს დღეები წავიდა, ჩემო კარგებო, ამას შეხედეთ, რა დღეები გამოგივლიათ. Რა დღეები გამოგივლიათ? ოცნება, რომელიც აუსრულებელი ოცნება დასრულდა და ეს ყველაფერი ძალიან კანონზომიერი მოხდა, კანონზომიერად მოხდა თქვენ ცხოვრებაში იმ დროს, როცა უნდა მომხდარიყო. Თქვენ იმყოფებოდით ენერგეტიკული ვამპირის ზეგავლენის ქვეშ, ანუ ენერგეტიკული ქანქარას ზეგავლენის ქვეშ. Ეს უარყოფითი ენერგია ვიხედავთ. Ეს შეიძლება იყო დაკავშირებული რომანტიკულ ურთიერთობასთან. Ან შეიძლება იყო დამოკიდებული ტოტალიზატორთან. Ზოგი ხო თამაშობს ტოტალიზატორზე, დამოკიდებულია ხო ამ თამაშებზე, აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება. ზოგი ალკოჰოლზე, ნარკომანიაზე. Მოკლედ, რაც იწვევს ადამიანის დამოკიდებულებას, ადამიანის მიჩვევას, ადამიანის მონუსხვას, ადამიანის გაჩხიბვას. Აი ეს არის დემონური. Თქვენი აი ეს პერიოდი დასრულდა და მადლობა ღმერთს, რომ გადავიდა წარსულში. Და არ ჩვენ არ გვინდა ნუ გავამახვილებთ ყურადღებას აი ამ მოვლენებზე, რომელიც გამოჩნდა თქვენს წარსულში. ვიღაცის ინფორმაცია მომაწოდა ახლა მეტარო. Აი ეს. Შემდეგ, ახლანდელი დღეები. Აწმყო, ნახოთ როგორ ჩანს აწყო. ეხლა მე აქ არ ვაკონკრეტებ, ეს ქალბატონებისთვის არის თუ მამაკაცებისთვის, ორივესთვის არის, ორივეს ქესისთვის. აქ ჩანს სიტუაცია, თქვენი ჩანაფიქრი ჩანს უკვე მიზანი, აი ეს ძალიან მომწონს, მიზანი ჩანს უკვე რომ გააცნობიერეთ, ესე იგი რაც მოხდა წარსულში. საკუთარი თავი შეიცანით, სიტუაცია გადააფასეთ, რაც უნდა მომხდარიყო, რაც არ უნდა მომხდარიყო, ეს ყველაფერი გაუშვით წარსულში. Და გამოიტანეთ აი ამ გამოცდილებიდან თქვენთვის სასარგებლო, რაც გამოგადგებათ მომავალში. თქვენ ჩანხართ უკვე, ნახეთ, თითქოს გაზრდილი ხართ უკვე მენტალურად, სულიერად გაზრდილი ადამიანი. Მაგრამ ამ ეტაპზე, აი ამ ეტაპზე, აწმყოს პერიოდში, აქ ჯერ კიდევ არ ჩანს თქვენი წარმატება და თქვენი აი ესეთი აშკარა წინსხლა. Იმიტომ რომ მაინც ცოტა აი წარსული გიშლით ხელს, წარსულის კუდები. Რა შეგეხებათ პირადად თქვენ? თქვენ ჩახართ პიროვნება, რომელიც არის, რომელიც ცდილობს რომ გაიზარდოს მენტალურად, სულიერად, სწავლობს. ეს სწავლა შეიძლება იყოს დაკავშირებული აგრეთვე ცხოვრებისეულ გამოცდილებებთან. Შეიძლება იყოს დაკავშირებული რაღაც, ნუ რაღაცას სწავლობთ. რაღაცა საგანს, რა ვიცი. Მოგლედ ეს არის ადამიანი, რომელიც სწავლობს და ვითარდება. ინტელექტუალი. Ხო, აგრეთვე თქვენ უკვე შეგიძლიათ რომ მართოთ სიტუაციები. აქ ჩანს კონკრეტული სიტუაცია, ან კონკრეტული ადამიანი, ეხლა აწყოში, რომელიც გექვემდებარებათ თქვენ. თქვენ ახდენთ მის მანიპულირებას. რაღაცა გეგმებიც გაქვთ. გეგმებიც გაქვთ თქვენ წარმოიდგინეთ მომავალში, რა თქმა უნდა. Ეს ძალიან კარგი. Მოდით ახლა ვნახოთ. Ара, ჯერ კიდევ აწყოზე მინდა საუბარი.
Aș pozi minte sau bari. Vind ganan tkvens gverdit, abam nahot, amas sheurev, am tsarsulis arkanebs, ikneb dagvchirdes. Vind gas tkvens gverdit, ehla, atsmoshi, vind gas tkvens gverdit, abam nahot. Vind gas tkvens gverdit. Ase interesua nahet, amovida egreve. Eseti raindi, rogorc etqoba es gashla ari kalbatonebistvis. Amovida raindi temperamentiani, survilyani, tkvens mimart. Ai icis tkven vinc khart rom khart mis gulshi survili nabijis gadmotkma icis vis mimartats dgas nabits amkatsma icis rats unda da vinc unda da svatashoris minda gitkhra to impulsuria zalyan impulsuria es katsi me tkvens adgilze ar vendobodi bolomde imitoro sheiloba ekhla ase iqos da ertveshi kidel nu ragatsa svanaira daiqos chik-chiki. Masacru s-a gata aceste dat svat, tu ești armoit genericele, bai o să gata schemzuaneli, polițieli, an ragata aceste. Abam nahot, misgan, rasa interesua, e să dam ianii seriozul la tamodis, tu ești horeba și țit, seriozul e ganzrahu tamodis. Undi hart, ojahi șeknis miznit. Vnahot e hlașeve kit hotaba, ramdena taris ganhorțiele badi, e situația. Când scovre pași, ramdeina taris când hotcile bade. Adamiani romet seriozul atcast când scovedit. Ibatono. Esaris i situația roca ai es at ineba bolomde amartleps. Ampironebas martla undi hart tven. Da chanhart ertat. Ai nahet. Samgaros git optrels. Chanhart ertat. Echlav nahot es gavziot kverdit. Da gada videt momavalse. Ramodis momavlite. Nahot erti. Tsarsulis dghebi, atqos dghebi da momavlis dghebi. Momavalshi tkven gelodebat chemokargebot da ojakheba. Tkven chanhart gazlierebuli da didi kargi perspektiva modis tkventvis. Ai nakhet, vin aris es kalbatoni, vins tkvens gverdit dgas deda, vigatsas ukharia tkveni, კეთილ დღეობა თქვენი გაბედინიერება. აბა ვნახოთ ხალხი შევეკითხოთ ამ ქალბატონზე, აი ამ ქალბატონზე ხალხი შევეკითხოთ, როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ. როგორ არის განწყობილი თქვენს, მე მგონი ამ ქალბატონის ლოცვა, ლოცვა მუშაობს და თქვენთან მოდის აი ეს დიდი ბედინიერება მისი. ხო იცით ლოცვას ძალიან დიდი ძალა აქვს. ეს ქალბატონი ara, ეს დედა არ არის, დედა არ არის. Ამიტომ ჩემოკარგებო ამ ბედნიერების ფონზე თქვენ ფრთხილად იყავით, წყალქვეშა დინებებიც არის. ფრთხილად იყავით, რომ ბედნიერებაში ხელი არ შეგიშალოთ ვინმე, იმიტომ რომ აშკარა ბედნიერება ჩანს. Ნახეთ, კიდევ ერთხელ გაჩვენებთ. Აწმყო ეხლანდელი ინფორმაცია. Ამას შეხედეთ. Პიროვნება, რომელიც ai așcarat, tgavs nabijebs tkvenken ojakhis shekmnis miznit. Ai nakhet. Masurs tkventan ertat qopna. Shemdeg amis mere gadavdivar. Momavalze. Momavalze, ratsa movida imas gachvenebt. Nakhet. Gazlierebuli chanhart tken am pirovnebit. Am pirovnebidan, ai am pirovnebidan modis didi perspektiva, bedniereba. Ასეთი შანსი ერთი ორი თუ ეძლევა ადამიანს. Და შემდეგ აი წყალქვეშა დინებები გამოჩნდა უკვე აი ამის სახით, ნახეთ. აი ეს ქალბატონი. Და ამ ქალბატონზე ცალკე დავსვი შეკითხვა და ამოვიდა აი ესე. რაღაც უარყოფითი განწყობით. ქალბატონი ან გოგო ან ქალი უარყოფითი განწყობით, რომელიც ცდილობს და თქვენკენ იშვერს ხელს, ნახეთ, თქვენ გიგზავნით. Ai am uarqopit energieps tkven. Tkven gigzavnit. Modit ekhla shevekitkhot chven aseti ragatsa. Isev da isev am kalbatonze. Momavalshi rom itsodet tkven da nu gaptkhildebit upro ptkhilat gadadgavt nabijebs. Ai am uarqopit zalebtan dakavshirebit. Raz girchevt samqaro. Raz girchevt taro samqaros enit. Nakhot upro zorat samqaro raz girchevt taros enit. Nahot razgirchevt ai am uar nahet ai am uarqobit energieptan dakavshirebit razgirchevt samqaro es aris tsqalkhvesha dinebebi es aris negativi razgirchevt zalyan ftkhilat iqavit
ვიღაცა ძლიერი ქალი, ძლიერი ნეგატიური ენერგიით ქალი ცდილობს, ყველანაირად ცდილობს, რომ თქვენ შორის ურთიერთობა დაარღვიოს. Მოქმედებს სიყვარულზე, იცოდეთ, ეს გაითვალისწინეთ, ვიღაცა მესამე პიროვნება, აქ გამოიკვეთა სამკუთხედი. მოდით ნახოთ ახლა სამკუთხედი და თქვენ სამკუთხედი როგორ მუშაობს თქვენთან მიმართებაში. Ანუ თქვენს ურთიერთობაში გამოჩნდა მესამე პიროვნება. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენს შეყვარებულს, თქვენს პარტნიორს ყავდეს ყოფილი ცოლი. Შეიძლება განქორწინებული იყოს ან და შეიძლება გაშორებულები იყვნენ, მაგრამ განქორწინება არ ქონდეთ გაკეთებული. Ნახოთ სამკუთხედი. Ესეც შევურიოთ. სამკუთხედი. Სამკუთხედზე ნახოთ აბა. Დარდი ჩანს მამაკაცის. Მამაკაცის დარდი ჩანს ამ საკითხთან დაკავშირებით. გამოუვალი სიტუაცია, რაღაცას ნანობს. ნანობს რაღაცა ნაბიჯების გადადგმას, რაღაცა საქციელს ნანობს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სამყაროს დიდი შეწევნაა. დიდი შეწევნა, დიდი დახმარება თქვენზე, თქვენ ორივეზე. ეს არის განვითარებადი ურთიერთობა და შეიძლება ითქვას, რომ აი ეს წყალქვეშა დინებები ერთგვარი გამოცდაა თქვენი სიყვარულის. და თქვენ მიხვდებით, რომელი გაუძლებს აბა, რომელი გაუძლებს აი ამ გამოცდას. ასეთნაირად მიხვდებით თქვენ, რამდენად გინდათ ერთმანეთთან ყოფნა. Ორი სუფთასულის ადამიანი, თქვენ და ის, ორივე მიამიტი, ორივე გულუბრყვილო, ორივე ერთი ჯგუის. იმპერატორი ქალი და აი ეს. ეს მამაკაცი მინდა გითხრათ, ცოტა არასერიოზულია, მაგრამ სუფთასულის ადამიანია და სამყაროს ძალიან უყვარს ეს ადამიანი. Მოკლედ ასეთი სიტუაციაა, ჩემო კარგებო. Და ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ წარსულის დღეებზე, აწყოს დღეებზე და მომავლის დღეებზე. Რა წავიდა, რა არის და რა მოდის, რა დღეები მოდის. აი ესეთნაირად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ. Თითოეულ თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ტარო ჩვენ ასე გვეხმარება. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.